გადაცემის პირველ ნაწილში აფხაზეთში მიმდინარე მოვლენებზე ვისაუბრებთ. უკვე მეორე დღეა ოკუპირებული ტერიტორიის დე-ფაქტო ხელისუფლების წინააღმდეგ აქციები იმართება. რა მოთხოვნები აქვს პოზიციას და როგორ ვითარდება მოვლენები? ნინო კალანდარიშვილი, კონფლიქტოლოგი, ჩაგვართვება ამ თემაზე. გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ ანას პარკის ირგვლივ მიმდინარე მოვლენებზე. დღეს ქალაქის მერიისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს დახმარებით ანას პარკის ტერიტორიაზე სამშენებლო ტექნიკა შეიყვანეს თბილისიდან. ამ თემაზე ჩვენი Skype სტუმარი იქნება თამარ ჯაყელი და უფრო მეტ დეტალს გვიამბობს მიმდინარე მოვლენების შესახებ. გადაცემის ბოლოს კი კამპანიის გვარი დამიბრუნეს შესახებ ვისაუბრებთ. სოციალური მოძრაობა სალამი საქართველოს აზერბაიჯანელი თემის აქტივისტების მიერ არის დაფუძნებული და კამპანიის ფარგლებში გვარების რუსული დაბოლოების მოშორებასა და ავთენტური გვარების დაბრუნებას ითხოვენ. კამპანიის ერთ-ერთი მონაწილე შემოგვიერთდება. აქვე შეგახსენებთ, რომ ტრანსლირებთ Facebook გვარდის საშუალებითაც, სადაც შეგიძლიათ თქვენი მოსაზრებები მოგწეროთ. შეგვიძლიათ დავიწყოთ პირველ თემაზე საუბარი. აფხაზეთში მართალია ჩვენ და არც საერთაშორისო საზოგადოება არ ვცნობთ აფხაზეთში ჩატარებულ არჩევნებს, მაგრამ ჩვენი ყურადღება მაინც მიიპყრო არჩევნების გაყალბების ბრალდებით ოპოზიციის მიერ აფხაზეთის ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის წინააღმდეგ დაწყებულმა საპროტესტო კამპანიამ. გუშინ მომიტინგებმა პრეზიდენტის ადმინისტრაციის და პარლამენტის შენობები დაიკავეს და არჩევნების შედეგების გაუქმება მოითხოვეს. პარალელურად დღეს აფხაზეთის საკასაციო სასამართლოში დაიწყო საგმის განხილვა არჩევნების ლეგიტიმურად ცნობასთან დაკავშირებით. ოპოზიცია ეგრეთ წოდებული აფხაზეთის საარჩევნო კომისიისა და სასამართლოს პირველი ინსტანციის მიერ არჩევნების ლეგიტიმურად ცნობას ასაჩივრებს. სხდომა თბილისის დროით 4 საათზე დაიწყო და ამ დრომდე მიმდინარეობს. აფხაზეთში მომხდარ ამბებს გამოეხმაურა რუსეთიც, მეტიც აფხაზეთში ჩავიდნენ რუსული უსაფრთხოების სამსახურების მაღალჩინოსნები, მათ შორის უშიშროების საბჭოს დევნის მოადგილე. აფხაზეთში განვითარებულ მოვლენებზე ჩვენი სტუმარი იქნება კონფლიქტოლოგი ნინო კალანდარიშვილი და მასთან ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა ვითარება ახლა სოხუმში, როგორია დაპირისპირებული მხარების პოზიციები და რა განვითარება შეიძლება მოხდეს მოვლენებს. ქალთან ნინო უკვე გვიერთდება Skype-ის საშუალებით. გამარჯობა, გესმით ჩვენ. გამარჯობა, მესმის თქვენი. მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ფაქტობრივად ჩვენი გადაცემის დაწყებამდე 10 წუთით ადრე რუსეთის უშროების საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე ჩავიდა აფხაზეთში და სანამ გადავიდოდეთ რაღაც პოლიტიკური კონტექსტის მიმოხილვაზე, რაც რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა, მინდა ზოგად სურათზე ვისაუბროთ ის მოვლენები, რომლებიც ახლა მიმდინარეობს სოხუმში. რა არის ამ მოვლენების მთავარი მიზეზი და გამომწვევი საბაბი შეიძლება ითქვას? დიდი მადლობა. მიზეზი და საბაბი, მიზეზი გაცილებით ალბათ უფრო მრავალფეროვანია, ვიდრე ის არტიკულირდა ოპოზიციის მხრიდან. აფხაზების უკმაყოფილება ხაჯიმბას მართველობით, სოციალური, ეკონომიკური პრობლემები, მოუგვარებელი მართვის აპარატი, მოუგვარებელი სიტუაცია კრიმინალთან და გამწვავებული კრიმინოგენული სიტუაცია, რასაც დაემატა ნოემბრის მეორე ნახევარში გახმაურებული კრიმინალური შემთხვევა, სადაც ჩაცხრილეს კაფეში ესეთი ავტორიტეტები, იქაური ავტორიტეტები და ამ დანაშაულის კვალი მეტნაკლებად მიდიოდა ხაჯიმბას დაცვის წევრებამდე. შესაბამისად სერიოზული ეჭვი იყო როგორც ოპოზიციის, ასევე მოსახლეობის მხრიდან, რომ პრეზიდენტი არ არის მთლად გაანაპირა პოზიციებზე ამ დაჯგუფებებისაგან. ამავე დროს ყველა ის დაპირება და ის პრობლემა, რომლის მოსაგვარებლათაც მოვიდა ხაჯიმბა და დღევანდელ სიტუაციას თუ შევხედავთ, არ შეიძლება არ გაგახსენდეს 2014 წლის ამბები, როცა ანქვაბი გადადგა და მაშინ საპროტესტო ტალღის სათავეში იდგა რაულ ხაჯიმბა. ფაქტიურად იგივე მსგავსი ბრალდებები იყო მაშინ ანქვაბისადმი წაყენებული, მაგრამ ამ პერიოდის განმავლობაში, რაც ხაჯიმბა მოვიდა სათავეში, ეს პრობლემები არათუ მოგვარებისკენ არ წავიდა, არამედ გაღრმავდა კიდევაც, რასაც კიდევ უფრო ღრმა კორუფციული კრიზისის დაემატა. და სწორედ ხაზგასასმელად, რომ ეს სიტუაცია მოგვარებადია, დღეს აფხაზეთის ფინანსთა სამინისტრომ გააკეთა განცხადება, რომ ხელფასების პენსიების გადახდას წინარაფერი უდგას. 11 იანვარს დამტკიცებული ბიუჯეტი შედის ძალაში და ეკონომიკური პრობლემები ქვეყანას არ შეექმნებაო, რაც თავისთავად ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს.
ქალბატონ ნინო, სანამ ზოგადად სხვა მიზეზებსაც დეტალურად მიმოვიხილავთ, ერთ-ერთი არის არჩევნების ლეგიტიმურობის საკითხი და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ ვაღიარებთ აფხაზეთში არჩევნების ლეგიტიმურობას, საინტერესოა რამდენად აქვს საფუძველი ოპოზიციის პრეტენზიებს არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით. Проблема არის იმაში, ერთ-ერთი პრობლემა, რა თქმა უნდა, არის იმაში, რომ საარჩევნო კოდექსში აფხაზეთში არის პუნქტი ყველას წინააღმდეგ, რომელიც გამოყენებული იყო როგორც პირველ ტურში, ასევე მეორე ტურში. აფხაზეთის ოპოზიცია ამტკიცებს, რომ მეორე ტურში ყველას წინააღმდეგ მიცემული ხმების რაოდენობა ოდნავ მეტია, ვიდრე გამარჯვებული კანდიდატის მიერ მიღებული ხმების რაოდენობა, რაც თავისთავად ეჭვქვეშ აყენებს პრეზიდენტის ლეგიტიმაციას, ამ შემთხვევაში ხაჯიმბეს ლეგიტიმაციას. თავისთავად ეს იურიდიული და საკონსტიტუციო კაზუსია, რომ ასეთი სიტუაცია დადგა ქვეყანაში და ასეთი კაზუსიდან გამოსავალი ყველაზე უფრო ესეთი ნათელი, გამჭვირვალე და ყველანაირ ჩარჩოებში მჯდარი არის, რა თქმა უნდა, პრეზიდენტის გადადგომა. საკმაოდ ყურადსაღებია ის ამბავი, რომ ამის შესახებ საკასაციო სასამართლოში ბჟანია შეტანილი განცხადების განხილვასაც კი ყველა ეჭქვეშ აყენებდა, მაგრამ გუშინ საკასაციო სასამართლო მიიღო წარმოებაში ეს განცხადება და დაიწყეს დღეს განხილვა. ამ განხილვის საგერთობით თუ შეიძლება, სანამ იურიდიულ, ანუ იურიდიული კაზუისტიკა რა თქმა უნდა საინტერესოა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენც ახსენეთ, რომ არავინ არ ელოდა, რომ საკასაციო სასამართლო ამ საჩივარს მიიღებდა. მე ძალიან ისე ვადევნებდი თვალყურს მიმდინარე მოვლენებს. მე ვნახეთ, რომ ოპოზიციის შუამდგომლობა მოსამართლის აცილებაზე, იმიტომ რომ მას ჰქონდა პირადი დაინტერესება გაითვალისწინა სასამართლომ, როცა იგივე მოთხოვნა ხელისუფლებისა, რომ მეორე სასამართლო ის აღარ გაითვალისწინა. ამასთან ნახეთ, რომ უშიშროების საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე რუსეთის ჩავიდა ადგილზე და დღეს აი ახლა დაახლოებით 10 წუთის წინ დაიდო ინფორმაცია აფხაზეთის ეგრეთ წოდებული უშიშროების საბჭოს დივანი მუჰამედ კილბა არც ადასტურებს და არც უარყოფს დონეცკის ეგრეთ წოდებული ეროვნული რესპუბლიკიდან მომიტინგეების ჩაყვანის ფაქტს. ანუ აშკარად ხედავთ, რომ რუსეთის კვალი ამ მოვლენებში არის ძალიან ისეთი რა, შესამჩნევი. რა როლი აქვს რუსეთს აფხაზეთის შიდა პოლიტიკის მიმდინარეობაში? გასაგებია, რომ გარედან იტყვის, რომ არ ვერევით და შიდა საქმეებია, მაგრამ თქვენ რას გვიამბობთ ამ როლის შესახებ? საქართველოს ტერიტორიის 20% არის ოკუპირებული. რუსეთში, აფხაზეთში დგას რუსული სამხედრო ძალა. შეთანხმება, რომელიც მიღწეულია და ხელშეკრულებები ხელმოწერილი აფხაზეთთან, ეჭვს გარეშეა უკვე ეს ამბავი, რომ რუსეთი რა თქმა უნდა ერევა მის შიდა საქმეში. ნურგალიევი არ არის რიგითი თანამშრომელი უშიშროების საბჭოში. ეს საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირია და ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პირი რუსეთის ყველაზე მაღალ ეშელონებში. მისი ჩასვლა თავისთავად რუსეთის დაინტერესებულობას უსვამს ხალხს და უსვამს აგრეთვე იმას ხალხს, რომ რუსეთი არ არის დაინტერესებული სიტუაციის ესკალაციით. რისი ნიშნებიც ამ დღევანდელ დღეს რამდენჯერმე იყო სახეზე. თქვენ ახსენდით კილბა. კილბა საკმაოდ გავლენიანი სამხედრო ბიოგრაფიის მქონე ადამიანია და მან რამდენჯერმე ახსენა დღეს-დღის განმავლობაში, რომ მომიტინგეებმა, რომელიც ადმინისტრაციის შენობაში შეიჭრნენ, აიღეს და შეიარაღდნენ იქ არსებული იარაღით, რაც მერე ოპოზიციამ მოარყო. ანუ ძალოვანი უწყების წარმომადგენელი არ გამორიცხავს შესაძლებლობას, რომ სიტუაცია დაიძაბოს და ადგილი ჰქონდეს შეიარაღებულ დაპირისპირებასაც. ეს თავისთავად უმძიმესი სიტუაცია, როგორც აფხაზეთში მცხოვრები ადამიანებისთვის, ისე რა თქმა უნდა ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ქართული მხარე ვარ პასუხისმგებელი გარკვეულად აფხაზეთში მცხოვრები ჩვენი თანამოქალაქეების მიმართ. თუმცა ჩვენ ვერ ვახორციელებთ ვერანაირ ქმედით ღონისძიებებს იქ მიმდინარე პროცესებში და გარედან დამკვირვებლის როლით ვაყოფილდებით, რაც თავისთავად სრულიად გამართლებულია მოცემულ შემთხვევაში. ქალბატონ ნინო, რამდენად მასშტაბურია ეს პროტესტი და რა შეიძლება დავინახოთ ამ პროტესტის მიღმა? შეიძლება ეს არის მხოლოდ ოპოზიციისა და ხაჯიმბას პოლიტიკური ბრძოლა, თუ მუხტის შენარჩუნებას ასევე ხელს უწყობს აფხაზეთში არსებული სოციალური მდგომარეობა და ეკონომიკური ვითარება?
სოციალური მდგომარეობა, ეკონომიკური სიტუაცია, კორუფცია და კრიმინოგენული სიტუაცია აფხაზეთში, ყველაფერი არის ის პრობლემები, რომლის არტიკულაციით და თავის თავთან აკუმულაციით ოპოზიცია მოდის დაპირისპირებაში ხაჯიმბასთან, ანუ მოქმედ ხელისუფლებასთან. თქვენ წარმოიდგინეთ, არც ბჟანიას, არც კვიცინიას, არც ერთ პოლიტიკურ ლიდერს და იმ ხალხს, ვინც მათ უკან დგას, მაგალითად სერგეი შამპას, არ გაუჟღერებია ქმედითი ნაბიჯები, ქმედითი გეგმა ყველა იმ პრობლემის დასაძლევად, რომელიც აფხაზეთში ამწუთას არის. ამიტომ იქნება შთაბეჭდილება, რომ ეს არის შიდა აფხაზური ხელისუფლებისათვის ბრძოლა და გავლენების ბერკეტების მოპოვების სადმი სწრაფვა. მე თამეს მინდა ხაზე გავუსვა, რომ აფხაზურ ეთნიკურ ჯგუფში მიმდინარე პროცესებია ეს და არამთლიანად აფხაზეთში, ვინაიდან მაგალითად ქართული მოსახლეობა ყველანაირად გამოთიშული ამ პოლიტიკური პროცესებიდან და რაც თავარია, პროცესები აკუმულირდება სოხუმის ცენტრში. ეს არ ნიშნავს, რომ სოხუმის გარეთ ქალაქებში არ არის მუხტი, მაგრამ ეს მუხტი ჯერ არ არის აკუმულირებული რომელიმე პოლიტიკური ძალის ხელში. საკმარისია, რომ მუხტის გასრულა დაიღვაროს აფხაზური სისხლი და მე ამას ხაზს უსვამ, აფხაზური სისხლი, რომ სიტუაცია შეიძლება უმართავი გახდეს. ხოდანიო, ჩვენც ვცდილობდით გაურკვეულიყავით პროტესტის მასშტაბურობაში, მათ შორის ნახეთ სპუტნიკმა დრონი ააფრინა, იმის რომ ეჩვენებია რა ვითარება იყო საინფორმაციო სააგენტო სპუტნიკს გულისხმობ სოხუმის ცენტრში. მაგრამ ამასთანავე თქვენ ახსენეთ აი იარაღების შესაძლო გატაცების ამბავი, რაშიც უშიშროების საბჭოს მდივანმა დასდო ოპოზიციას ბრალი. მან ძალიან საინტერესო იყო ოპოზიციის მხრიდან უარყოფა. ანუ ოპოზიციას ის კი არ უთქვამს, რომ მშვიდობიანი მომიტინგეები ვართო და მაგას როგორ ვიკადრებდითო. ოპოზიციამ თქვა, რომ ისედაც საკმაოდ იარაღი გვაქვს აფხაზეთს და მაქედან მოპარული იარაღი არ გჭირდება არაფერში. ანუ რაღაცნაირად არც ესკალაცია ცადა და არც დეესკალაცია, მაგრამ დამიტოვა შეგრძნება, რო ხო არ არის საფრთხე აფხაზეთში, აი ეს ჭიდაობა პოლიტიკურ ოპოზიციასა და მართლ კლასს შორის გადავიდეს უფრო სისხლიან დაპირისპირებაში და თუ ღმერთმა არ ქნას და თუ მართლა ასე მოხდა, ჩვენ რა შეიძლება გავაკეთოთ, ოფიციალურმა თბილისმა რა შეიძლება გავაკეთოს საკუთარი თანამოქალაქეების დასაცავად იმ ტერიტორიაზე, რომელსაც ვერ ვაკონტროლებთ. უფრო ზუსტად რო ვთქვათ, მე მგონი ბჟანიამ განაცხადა, რომ საიდანმე იარაღის გამოტანა სულ არ ჭირდება აფხაზეთს, ისედაც საკმაოდ გვაქვს. თუმცა შემდეგ ოპოზიციის წარმომადგენლებმა და იმ ხალხმა, რომლებიც შეჭრილი იყვნენ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, ხაზე გაუსვა იმას, რომ ჩვენ რომ იქ შევედითო, იარაღი უკვე არისო. თავისთავად ეს კუნთების თამაშზე უფრო მიგვანიშნებს, სამწუხაროდ ზღვარზეა სიტუაცია და ნურგალიევის იქ ჩასვლა, აფშესტვენაე პალატა, საზოგადოებრივი პალატის, რომელიც საზოგადოებრივი ორგანიზაციების და საზოგადოებაში ცნობილი ადამიანებისგან შედგება და გარკვეული გავლენები აქვს აფხაზეთში, სწორედ ამ საზოგადოებრივი პალატის წარმომადგენლების თავდებით ამწუთას ოპოზიცია და ხაჯიმბას წარმომადგენლები სამოლაპარაკების მაგიდასთან არიან. დამსხდარი პარლამენტში მისული არის ალქვაბი, ყოფილი პრეზიდენტი, ყველა წარმომადგენელი პოლიტიკური ძალებისა ოპოზიციის იქნება ეს თუ სახელისუფლებოსი ადგილზეა და იმედი ვიქონიოთ, რომ ისინი კრიზისს თავს დაახწევენ. სისხლიანი განვითარება იმედია, რომ მაინც თავიდან აცილებული იქნება და ნურგალიევის იქ ჩასვლა ამის დასტურად შეგვიძლია მივიღოთ. შესაბამისად ნურგალიევის იქ ყოფნა, აი ამას მინდა ხაზე გაუშვა და დაუშვათ ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნების დანიშნვა, არ ნიშნავს იმას, რომ აფხაზეთში რომელიმე პოლიტიკური ლიდერი მოვა პროქართული ლოზუნგებით, ან დაუშვათ თბილისთან, ოფიციალურ თბილისთან ურთიერთობების გაუმჯობესებით, ან საქართველოს შემადგენლობაში დაბრუნებით. ერთადერთი, რაც შეიძლება ვივარაუდოთ ჩემი აზრით და ოპტიმისტური ვარაუდი შეიძლება ეს იყოს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში განსხვავებით ხაჯიმბას ადმინისტრაციისგან განსხვავებით, გალის მოსახლეობისადმი პოლიტიკა შეიძლება დარბილდეს და ამასაც
დადასტურებით ვერ ვიტყვი, თუმცა მოლოდინი ამისი უფრო გვაქვს. რა შეიძლება ქართულმა მხარე გააკეთოს? ჩემი აზრით, ერთადერთი რისი გაკეთება შეიძლება, ყურადღებით დავაკვირდეთ პროცესებს, გამოვიყენოთ ყველა არხი ინფორმაციის მიღების და ანალიზის. ჩვენ სხვა საშუალება, რა თქმა უნდა, არ გვაქვს. საერთაშორისო, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები აგრეთვე ყურადღებით არიან აფხაზეთში მიმდინარე მოვლენების მიმართ და ალბათ ჩვენი პირდაპირი მუშაობა მათთან ინფორმაციის გასვლა და სამომავლო სცენარების დამუშავება არის ერთადერთი, რაც ამ ეტაპზე შესაძლებლად მიმაჩნია. დიდი მადლობა, ხალხო ნინო, იმისთვის, რომ მონაწილეობდით ჩვენს გადაცემაში და ვსაუბრობდით ამ თემაზე. ნინო კალანდარიშვილი კონფლიქტოლოგი იყო ჩვენი სტუმარი, დაგემშვიდობებით და დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის.